შენ გაქვს სამსახური, გაქვს შვილები, გაქვს ოჯახი. სტაბილური შემოსავალი და აწყობილი ცხოვრება. მოკლედ, შენ ხარ კომფორტის ზონაში. ცხოვრება მშვენიერია. ვითომ? სულ ეს არის რაც გინდოდა. სულ ეს არის რაც ცოცნებობდი? დავიჯერო, ეს არის შენი შესაძლებლობების მაქსიმუმი. იქნებ ცოტა ზარმაცო. იქნებ არსებულმა სტაბილურობამ რაღაცნაირად ჩაგითრია. და თვითკმაყოფილები შეპყრობილი ზიხარ შენი კომფორტის ზონაში, მანამ სანამ ვინმე ან რაიმე უხეშად არღვევს მას. რა მოხდება მერე? ვიცი რომ ამაზე ფიქრიც არ გინდა. კი, ცოტა საშიში ფიქრია, მაგრამ მაშინ როცა მარტო ფიქრობ. მოდი, ვიფიქროთ ერთად. რატომ მოგწონს კომფორტის ზონა? და სინამდვილეში რატომ არ უნდა მოგწონდეს იგი დიდხანს? რა იცი, იქნებ წინ უფრო საინტერესო ცხოვრება. მოდით ერთად გამოვიდეთ კომფორტის ზონიდან. ერთხელ ზალდგეთ და განვითარდეთ.